პირველად ფოთში მხოლოდ ფოთის რეფერალურ ჰოსპიტალშია შესაძლებელი კომპიუტერული ტომოგრაფიის ჩატარება. ადგილობრივი მოსახლეობა დღეიდან უკვე რეგიონიდან გაუსვლელად შეძლებს ნებისმიერი პათოლოგიის დროულ და ზუსტ დიაგნოსტირებას. ფოთის რეფერალურ ჰოსპიტალში ტომოგრამაზე ასახული სურათის მონიტორინგი თბილისის დიაგნოსტიკური ცენტრიდან მოწვეული სპეციალისტების მოთვალყურეობით ხორციელდება. პირველად ფოთში, მხოლოდ ფოთის რეფერალურ ჰოსპიტალშია შესაძლებელი კომპიუტერული ტომოგრაფიის გადაღება. ადგილობრივ მოსახლეობას უკვე აღარ მოუწევს რეგიონიდან გასვლა და ადგილზე შეძლებს ნებისმიერი პათოლოგიის დროულ და ზუსტ დიაგნოსტირებას. ფოთის რეფერალურ ჰოსპიტალში კომპიუტერულ ტომოგრამაზე ასახული სურათის მონიტორინგი ხორციელდება თბილისის დიაგნოსტიკური ცენტრიდან მოწვეული სპეციალისტების მიერ. კომპიუტერული ტომოგრაფიის გადაღება ხდება როგორც სასწრაფო გადაუდებელი შემთხვევების დროს, ასევე გეგმიური კვლევებისას. სხიური დიაგნოსტიკის მაღალტექნოლოგიური აპარატურა ზუსტ დიაგნოსტირებასა და მკურნალობის ეფექტურად წარმართვის საშუალებას იძლევა.